მე გახლავართ ლევან ბუთხუზი, განათლებით ვარ ბიოლოგი, ზოოლოგი. ქართული ისტორია, ქართული კულტურა, ქართული ცივილიზაცია, ეს არის განუყოფელი ევროპული ცივილიზაციისა და ეფუძნება პრინციპში ბერძნულ, ძველ ბერძნულ საფუძვლებს, ნამდვილად. ჩვენ არა ვართ სხვა ცივილიზაციურ ორბიტაზე. თუნდაც ჩვენი კოლხური ოქრო რომ ავიღოთ, რომელიც ელინური ბერძნული, ძველ ბერძნული კულტურის ძალიან სერიოზული სინთეზია, თუ შეიძლება ასე ითქვას, შეუძლებელია რომ არ ვიყოთ. გარდა მაგისა, თუნდაც სოფლის მეურნეობა, რომელზედაც ვლაპარაკობთ, აი ის მრავალი ათასი წლის წინ აღმოჩენილი წიბწები, ღვინის გაკეთების ტექნოლოგია, რომელიც ასევე მჭიდროდ არის კავშირში მთელ იმ რეგიონთან და ჩვენ მთელი აი ამ რეგიონის ისტორიული ცივილიზაციული ნაწილი ვიყავით, რაღაცა მომენტში მოხდა ისე, რომ ჩრდილოეთიდან გავიდა ევროპისკენ ჩვენი გზა, ძალიან სამწუხაროდ, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ შეგვიძლია პირდაპირ აი ამ კონტინენტის და კონტინენტში მე კულტურას გულისხმობ, აი ამ კულტურული კონტინენტის ნაწილი ვიყოთ და უნდა ვიყოთ და ამიტომ ვბრუნდებით ახლა შინ, ამიტომ ვბრუნდებით ახლა ჩვენს სახლში. იმიტომ რომ იქ ხდება ამბავი, იქ ხდება ჩვენი წისვლა და ის არის ჩვენი ორიენტირი. იმიტომ კი არა რომ იქითკენ უნდა ვიაროთ, არა, უნდა ვიაროთ იმიტომ რომ დავბრუნდეთ სახლში. ჩვენ მოვწყვით ეს ჩვენი ოჯახიდან და ახლა ვბრუნდებით სახლში. ეს არის ისევ და ისევ ოდისეა, აი ჰომეროსის სიუჟეტს გავს, როდესაც ოდისევსი ბრუნდება სახლში და აი ამ გზაზე აქვს უზარმაზარი პრობლემები. ასეთივე უზარმაზარი პრობლემები გვაქვს, მაგრამ დღეს რომ ამაზე უარი ვთქვათ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ იმ ჩვენს თანამეცხედრეზე ვამბობთ უარს, რომელთანაც ერთად უნდა შექმნათ საერთო ოჯახი. და ჩრდილოეთში ჩვენი საერთო ოჯახი არ იქმნება. იქ არის ძალადობა, იქ არის ადამიანის დამცირება, იქ არის სიღარიბე, იქ არის დიქტატურა. დასავლეთში არის კეთილდღეობა, არის ფუნდამენტი იმისა, რომ ჩვენ განვითარდეთ, არის პატივისცემა, არის ღირსება და უდრტვინველი სიბერე. ჩვენში ჟინი მეკუთვნოდეთ ჩვენს ოჯახს და არ ვიყოთ მისგან მოწყვეტილები, არის ძალიან ძალიან გამყარებული მთელი ჩვენი ტრადიციებით, მთელი ჩვენი ცივილიზაციით, მთელი ჩვენი იმ გამოცდილებით, რომელიც თაობიდან თაობაზე გადადის და რომელსაც ჰქვია ჩვენი კულტურა. ევროპა არის აქ, ამ წუთას და ახლა.